გეუბნებიან მოგვსემდუნათ, მაგრამ არაფერი არა, 5 წელია ვდივარ აგერ და ვარ. აი აგერ ვბარბავ. საკოლში ეგრე მაშინ მამათი მგუნა, აი საკოლში ეგრე. აი ეგრე ლათო გადი რო არის ეგრე, ნახეთ, აი ეგრე. აი ესეთ პირობებში როგორ უნდა ვიცხოვრო ბავშვი რაღაცა. ნაგი დახეთ ხო დედი ყვაქი და როდის გამოყვან და ბავშვიცაც არ უნდა აქაურობა ცხოვრება. ვეუბნები რომ მალე იქნება გადასვლა, მაგრამ ყოველთვის გეუბნებიან გადასვლა იქნება, მაგრამ სად არის, არ არის. These are internally displaced persons from Abkhazia living in Zugdidi, western Georgia. Despite almost 3 decades having passed since the war in Abkhazia, tens of thousands of IDP families still live in poor conditions, waiting for the government to provide them with housing. These dormitory buildings have no gas or water systems. Residents have no individual toilets either, as the buildings were never designed for families to live in. Rehousing has been a slow and painful process for thousands of IDPs from Abkhazia. But why, after almost 3 decades, are they still waiting for real homes? ახლა 7 წელი აფცხოვს. მე არ ვიცი აქ ყველა ღარიბი ცხოვრობს. აქ მდიდარი არავინ არ მოვა. პირობებია როგორც ხედა უკანასკნელი. არ ვიცი როგორ აქ თუ არ შეიცვალა ეს ცხოვრება ძალიან ცუდია. მე დღეს და ხვალ ცოცხლობა თვეები მაქვს დარჩენილი, მაგრამ ბავშვები ცოდვა არ არიან. მე არაფერი არ მინდა, მარტო მინდა ფინანსზე ყურადღება მოგვაქციონ ცოტა. ჩვენ ღარიბი ხალხი ვართ ძალიან. Around 200,000 people were displaced by the war. The IDPs, many of whom had nowhere to go, started moving into large government-owned buildings, often hotels. One such building where IDPs found a temporary home in 1992 was the Hotel Iveria, where they lived for 10 years before being forced to leave again. პოლიტიკა იყო ის, რომ ეს ყველაფერი არის დროებითი და დროებით შესახლდა ეს ხალხი ამ შენობებში. დროებითობა ძალიან დიდი ხანი გაგრძელდა ბევრი ჯგუფისთვის. ეს ხალხი ცხოვრობდა და ელოდებოდა ამ დაბრუნებას, ვიდრე არ დადგა 2004 წელი, როცა სახელმწიფო ოფიციალურად იწყებს ეკონომიკური პოლიტიკის ჩამოყალიბებას და შემუშავებას, რომელიც დაიწყო ეს ეგრეთ წოდებული დიდი პრივატიზაციის გეგმით, რომლის ფარგლებშიც შემუშავდა საპრივატიზაციო ობიექტთა ნუსხა და ამავე დროს იწყება ეს ტურიზმზე სახელმწიფო პოლიტიკის და ეკონომიკური პოლიტიკის ორიენტაცია, რაც ნიშნავდა, რომ პირველ რიგში ამ საპრივატიზაციო ნუსხაში სხვადასხვა ობიექტებთან ერთად უნდა შესულიყვნენ სასტუმროები. It was a long list and included many hotels occupied by IDPs at the time. This was part of the government's policy of rebuilding the economy by selling state property to foreign investors. Hotels such as the Iveria, now the Radisson Blu Iveria, and Hotel Ajara, now the Holiday Inn, were among the buildings to be privatized. For resident IDPs, it meant eviction. სახელმწიფო არ ჩართულა დევნილთა განსახლების პოლიტიკაში და პროგრამაში, იმიტომ რომ მოლაპარაკება მიმდინარეობდა დევნილსა და კერძო ინვესტორს შორის, სახელმწიფო უბრალოდ ხელს უწყობდა ამ პროცესს. ანუ დევნილებს ფული ამ შემთხვევაში სახლის სასტუმროს სანაცვლოდ შესთავაზა ინვესტორმა. იყო ოთახზე $7,000 თბილისში 2004 წელს, მაგრამ საინტერესო ფაქტი ის არის, რომ როდესაც იწყება ეს ეკონომიკური პოლიტიკა, უცხო ინვესტიციების მოძიება და ტურიზმის განვითარება, ფასები კერძო საკუთრებაზე იზრდება და არავის გაუთვალისწინებია ინფლაცია და ეს კერძო საკუთრებაზე ფასების ზრდა. Many IDP families didn't want to leave because they said the compensation they were offered, $7,000 per room,
was not enough to buy a home. ნაწილი დათანხმდა, ნაწილი არ გამოდიოდა შენობიდან და აქ იყო უკვე თბილისის მერი იყო ჩარეული, რომ წყალს და ელექტროენერგიას უთიშავდნენ მოსახლეობას სასტუმრო შენობაში, რომ გაუსაძვისი ყოფილიყო მათთვის პირობები და გამოსულიყვნენ. ასეც მოხდა საბოლოო ჯამში ყველა დაითანხმეს შენობიდან გამოსვლაზე, მიუხედავად იმისა, რომ პროტესტი იყო ნამდვილად დევნილების მხრიდან. A month after 327 IDP families were evicted from the Hotel Iveria in 2004, it emerged that many of them still didn't have housing. Old reports suggest that a month after eviction, a majority of them were still living with relatives or were renting flats. Forced to leave their homes for the second time, the IDPs were devastated. პირველი ტრაუმა, რაც დევნილებმა გამოიარეს, იყო, რომ თქვა დატოვეს ეს საცხოვრებელი, სადაც ცხოვრობდნენ და მოუწიათ ახალ გარემოსთან ადაპტირება და როცა უკვე თითქმის 10 წელზე მეტი იყო გასული 2092 წლიდან 2004 წლამდე, მათ კიდევ ერთხელ უწევდათ მათი სოციალური გარემო, სადაც ადაპტირებულები იყვნენ ბავშვების სკოლაში ან ბაღში დადიოდნენ, მაგისი შეცვლა. ამის მერე გრძელდება ეს პოლიტიკა ზუსტად იგივენაირად აჭარაში, სასტუმრო მესხეთი, მერე თბილისში სასტუმრო აფხაზეთი და ასევე გახმაურებული შემთხვევა იყო გამომცემლობა სამშობლო, სადაც უკვე 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ დევნილები და ძველი დევნილების ნაწილი შესახდნენ და მათი გამოსახლებაც მოხდა პოლიციის და სპეცრაზმის ძალით, როგორც ვთქვათ, სხვა შენობების შემთხვევაში ხდებოდა. შემდეგ განაწყენებული დევნილები ფეხით გაემართნენ ენგურის ხიდისკენ, ეგეთი შემთხვევაც იყო და ამანაც აგრესია და უარყოფითი დამოკიდებულება გამოიწვია დევნილებში. ისაც ვთქვათ, ახლოს იცის ეს დევნილთა პრობლემები, მას გახსენდება ალბათ თავის დაწვა, ბენზინის გადასხმა და პირის ამოკერვა, რაც ძალიან გავრცელებული შემთხვევები იყო დევნილებში და მე მგონი დღემდე არის კიდეც. ჩემი ხელით გამოვართვი ბენზინის ისა ლიტრი ნახევრიანი თქონდა და თავზე გადაიხსა და მე ასათი ქონდა და გამოვართვი ის ასეთ. რატო ვიწოვდი თავს რა საბავს ბატონი რომ იმი? უარი რო განაცხადეს ბინაზე იმი. აქ ზოგიერთებმა გაძლიერდა ჯანმრთელობის სკოლის ზოგიერთი დაუჭირდა. ვერ უძლებს ხალხი გამიდას, მეც უკვე გავთავდი არ შემიძლია. ზეგ ამორდრაში გებიგა სამწუხაროდ ძინავს. დღეს ჩვენია რომ საქართველოს განაგებდა. 2007 წლამდე არ არსებობდა არანაირი პოლიტიკა დევნილებთან მიმართებაში, მათ შორის არც განსახლების პოლიტიკა არ არსებობდა და დევნილებსაც მუდმივად ჰქონდათ განცდა, რომ აი დაბრუნება იქნებოდა ძალიან მალე და ისინი არ ფიქრობდნენ იმ ადგილებში, სადაც ისინი იყვნენ განსახლებულები, რაც გრძელვადიანად მოუწევდათ ცხოვრება. დღეისობით თვითონ აი ამ განსახლების პროცესი დაიხვეწა, კრიტერიუმები იქნა შემუშავებული, რა კრიტერიუმებით უნდა მოხდეს, პრიორიტეტიზაცია და ასე შემდეგ, მაგრამ ტემპი მშენებლობების და დაკმაყოფილების საცხოვრებელი ფართით იმდენად დაბალია, რომ მსგავსი ტემპით დიდი ხანი კიდევ ვერ განვასახლებთ დევნილებს. According to Georgia's agency of IDPs, as of today, there are 287,000 registered IDPs in Georgia. 86% of them are from Abkhazia. This number is growing, on average, by around 4,000 to 5,000 people annually, as the children of IDPs are registered. In 2019 alone, more than 5,000 people received IDP status, 90% of whom were minors. This means that the slower the rehousing process is, the more IDPs the government will have to provide with homes. ეხლა ამჟამად ვარ ბინის მოლოდინში, მაგრამ არ ვიცით. სულ დაპირებები და არაფერი არ არის ჯერ. არაფერს არ მოშევით, მარტო ერთი საცხოვრებელი ბინა რომ მოხსენ. სხვა არაფერი. ბავშვებს პირობები არ აქვთ, ეხლა ამჟამად გაცნობულები არიან, სულ ცდებიან. სამთაში მეთუნე სულ ექიმი, სულ წამლები, სულ საავადმყოფოში ვარ.
არ არის აქ პირობები ბავშვებს რომ მოვუაროთ წყალი არ არის სამრეცხაოდან დაგვაქვს წყალი ჭის წყალი არაფერში არ ვარგა მაგრამ თუ ეხლა გავრეცხავდეთ დასალევად არ ვარგა და ამას არავინ არ აქცევს ყურადღებას მოვლენ წავლენ არაფერსაც არ გვეუბნებიან აღწერაზე მოდიან რამდენი ხარ დევნილები წაიღებენ გააგზავნიან პასუხი არაფერი არ არის 4 ბავშვი 4-ვე აქ დაიბადა აქ გაიზარდა რა ვქნა ასეთ პირობებში იზრდებიან So far, the government has provided around 40,000 IDP families with homes through various programs. The government prioritizes those who have the worst living conditions and therefore need rehousing the most. IDPs have often ended up living together in buildings built for them in remote areas, but experts believe this may further isolate them from the rest of society. კრიტერიუმების მიხედვით ხდება განსახლება, რაც მისასალმებელია და გასაგებია, რომ ვისაც ყველაზე დიდი საჭიროება აქვს, პრობლემები აქვს, რაღაცები, ისინი იღებენ საცხოვრის პირველი, მაგრამ ისე აღმოჩნდა, პრაქტიკამ გვიჩვენა, რომ მთელ კორპუსში იყვნენ შეჭირვებული, გარკვეული ავადმყოფობა, ვისაც ჰქონდა ძალიან ადამიანები, ვისაც დახმარება სჭირდება და ერთმანეთსაც კი ვერ ეხმარებოდნენ და ეს კიდევ უფრო თრგუნავდა ადამიანებს. ამიტომ ეს რაღაცა შერევა არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ მათ იგრძნონ, რომ ისინი არიან საზოგადოების ჩვეულებრივი წევრები და იგივე თუნდაც კრიტერიუმების შემთხვევაში რაღაცნაირად ჩვენ სულ ვამბობთ, რომ შესყიდვები თუნდაც უკვე აშენებულ კორპუსში, სადაც ვიღაცამ შეიძინა თავისი თანხით, ვიღაცა სახელმწიფო შეუსყიდა, რომ აი არ მოხდეს რაღაც ახალი გეტოები არ შევქმნათ. პრაქტიკულად 10 შევსებული განაცხადიდან 9 დევნილს აქვს სოციალური ქულა დაბალი სოციალური სტატუსი და ამ სოციალური ქულით ხდება მათი განსახლება და პრიორიტეტი ზუსტად ის მოწყვლადი ჯგუფების იდენტიფიცირება, რომ ვის ყველაზე მეტად ესაჭიროება, ვის უჭირს და ზუსტად ამ ქულების დაჯამებით ხდება ამ ჯგუფების გამოვლენა. გეტოების ჩვენ არ ვაშენებთ, პირიქით გეტოებს ვემიჯნებით და არ გვინდა რომ დევნილებს კონდეთ შესაძლებლობა რომ რაც შეიძლება თავისუფლად ადაპტირდნენ გარემოში. ზუსტად მრავალ პროექტს ვახორციელებთ და მიზანი ისაა რომ დევნილების და არადევნილი საქართველოს მოსახლეობის ინტეგრაციის გაძლიერება. როდესაც ჩვენ მენაშენების პროგრამით გავდივართ, ჩვენ თლიან კორპუსს არ ყიდულობთ. ჩვენ ბინების გარკვეულ რაოდენობას ყიდულობთ. პირობითად მენაშენეს აშენებს საშუალოდ 100 საცხოვრებელ ბინას. იქიდან დევნილთა სააგენტომ შეიძლება შეიძინოს 30, 50, 70%. ყოველ შემთხვევაში სრულად არ ხდება ამ ბინების შესყიდვა. ეს თავისთავად იმას ნიშნავს, რომ იქ არადევნილი მოსახლეობა ცხოვრობს იმავე კორპუსში. ელექტროენერგიის, წყლისა და გათბობის გარეშე დევნილთა ნაწილი კვლავ დირსის შენობაში რჩება. Last April, over 200 IDP families occupied the flats of a private construction company in Tbilisi, refusing to move out until the government provided them with housing. The flats that the IDP families took over in the Dirsi residential complex were set to be bought by the government as part of an IDP resettlement program. Quote, as soon as repair work is finished. Several residents of the neighboring buildings complained about the discomfort they said they had experienced because of their new neighbors, saying they no longer felt safe. ჩვენც გვინდა რომ დავკმაყოფილდეთ. არ ყვირი ვართ. არ ცუდად აღარ ვიქცევით. ვთხოვთ მთავრობას, რომ მოგვაქციონ ყურადღება და მოგცენ ჩვენი რაც გვეკუთვნის. ხო გვეკუთვნის ყველას, ყველა გადმოსულს იქიდან და მით უმეტეს ასეთი ტრავმის მერე ჭირდება. აფხაზეთიდან წამოსვლის მერე გირით ცხოვრობდით. სულ ნაქირავები და უკვე 6 წელია აქ ვართ. და ასეთ ეს ადამიანი, რომელიც 27 წელი, 28 წელი ელოდება განსახლებას, მისთვის ყველა ჯერზე
ყველა უარი არის კიდე დამატებითი ძალიან დიდი სტრესი და ტრაუმა და ეს გასათვალისწინებელია. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის აი ეს გაურკვევლობა, რაც ამდენი წელი დევნილებს აქვთ. მე როგორც დევნილი რო ვიცოდე, რომ ჩემი რიგი დადგება 5 წელიწადში ამ ტემპით, ან რა ვიცი 7 წელიწადში. შენ შეგიძლია რაღაცნაირად დაგეგმო შენი ცხოვრება, ისე რომ დაელოდო ამ პერიოდს. და დღეს ჩვენ და მთელი ეს წლები გვაქვს რეალობა, როცა დევნილებმა არასდროს არ იციან როდის დადგება მათი რიგი და ყველა ჯერზე ავსებენ განაცხადს, ყველა ჯერზე აქვთ მოლოდინი, რომ იქნება ეხლა მორჩეს და მივიღო და აი ეს გაურკვევლობა არის ყველაზე დიდი პრობლემა და რითიც ალბათ უნდა დავიწყოთ, ეს არის გარკვეული სიცხადე შევძინოთ ამ პროცესს. რა გეგმა გვაქვს, რა ტემპებით მივდივართ და როდის დასრულდება ეს პროცესი. According to the agency of IDPs, around 49,000 IDP families have filed requests for resettlement, 17% of the total IDP population. Since the war in Abkhazia, the government has reportedly accommodated around 40,000 IDP families. Since 2013, the Georgian government has spent almost $160 million on accommodating IDPs. დაახლოებით გვესაჭიროება 1 მილიარდი დოლარი, დაახლოებით 3 მილიარდი ლარი, რომ დღეის მონაცემებით, ამას ხას უსვამ, დღეის მონაცემებით, რომ ყველა დევნილი, რომელიც სახელმწიფოსგან არ არის, არც დაკმაყოფილებული, არც კომპენსირებული, ერთიანად გადაეცეთ საცხოვრებელი სახლები. 4-5 წელიწადში ჩვენ საერთო ჯამში 10,000 დევნილ ოჯახს დავაკმაყოფილებთ. რა თქმა უნდა, ეს არის თანხებზე დამოკიდებული და ბიუჯეტის დასთან ერთად ტემპიც მოიმატებს. განსახლების ეტაპი ყოველწლიურად მატულობს, ტემპიც მატულობს. მაგალითად, ჩვენ 2020 წელს დაგეგმილი გვაქვს 2,000 დევნილ ოჯახს რო გადავწვით ახალი საცხოვრებელი სახლი, 2021 წელს 3,500-მდე დევნილ ოჯახს განვასახლებთ. ამ მიმართულებით ყოველწლიურად სახელმწიფოსგან გამოყოფილი თანხები იზრდება. ჯამურად ჩვენი სააგენტოს ბიუჯეტი წლევანდელი არის 70 მილიონი, მომავალ წელს ანალოგიური თანხები, საიდანაც 90% თითქმის დევნილთა განსახლებაზეა მიმართული. მომავალ წელს დამატებით 150 მილიონს ავითვისებთ, რაც ჯამურად მოგცემს საშუალებას, რომ ჩვენ უახლოეს წლებში რამოდენიმე 1000 დევნილი ოჯახი დავაკმაყოფილოთ. და ის მოლოდინი, რომელიც 27-28 წელია დევნილებს გააჩნიათ, რაც შეიძლება ახლო მომავალში ჩვენ დავაკმაყოფილოთ.